უახლოეს პერიოდში ჩვენს ქალაქში შეზღუდული შესაძლებლობის პირებისათვის დღის ცენტრის გახსნა დაგეგმილი, რომლის მიზანია მოახდინოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პიროვნებების რესოციალიზაცია და ხელი შეუწყოს მათ ჩართულობას სხვადასხვა საზოგადოებრივ საქმიანობაში. აღნიშნულთან დაკავშირებით მუნიციპალიტეტის გამგებელთან შეხვედრა გამართეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა მხარდაჭერის საზოგადოების წარმომადგენლებმა და ასევე საჩხერის, ჭიათურის, ხარაგაულის და ტყიბულის დღის ცენტრის დამფუძნებლებმა. ბავშვთა მხარდაჭერის საზოგადოების წარმომადგენლებმა მუნიციპალიტეტის გამგებელს შეხვედრაზე თავიანთი პროექტი და მასთან დაკავშირებული მომავალი გეგმები გააცნეს და პროექტის განსახორციელებლად ქალაქის მიერ მათთვის გამოყოფილი შენობის არეაბილიტაციო საკითხებზე ისაუბრეს, რომელიც მუნიციპალიტეტის მხარდაჭერით და თანადაფინანსებით უნდა განხორციელდეს. ბატონებმა წარმოადგინეს და ქალბატონებმა წინა დადებენ, რომ მუნიციპალიტეტში შეიქმნას ისეთი სახლი, სათნოების სახლი, რომელიც შეიფარებს მოხუცებს, უპატრონოებს, უმწეოებს, უნდა შეზღუდულ ახალგაზრდებს, ყველა ადამიანს, ვისაც დახმარება და ხელის გაწვდომა ჭირდება ჩვენი მხრიდან, მთავრობის მხრიდან. ჩვენი უშუალო როლია თანამონაწილეობა პროგრამის განხორციელებაში, მატერიალური, ფინანსური, მორალური მხარდაჭერა აუცილებლად საჭირო იქნება და ნელ-ნელა და ეტაპ-ეტაპ გავიაროთ უნდა ეს ყველაფერი, რომ მოვიყვანოთ ლოგიკურ დასასრულამდე და ერთხელ და სამუდამოდ ეს პრობლემა გადავწყვიტოთ. ორგანიზაცია მხოლოდ ერთი წლის არის, მაგრამ ამ ეტაპზე რამდენიმე პროექტი გვაქვს განხორციელებული. ეხლა მუშაობთ ამ ქსელური პროგრამაზე, ანუ გვინდა იმერეთის რეგიონში ჯერჯერობით ჭიათურას, საჩხერეს, ხარაგაულის და ეხლა ტყიბულის რეგიონში დღის ცენტრების გაკეთება. Madlubam da utkhra baton Temurs am aset khardaqeristvis. Imedia ro zarmatebi dasrudeba shenobis reabilitatsia pirveli rikshi, imetoro sakmaot didi shenoba gamoqo khalakis gamgeobam da sakmaot didi tanxebis mozidva daqirdeba. Chven chveni saxsrebitats rogor da ase khalak sakrebulos dakhmarebit rogorme sheizlebt ro es shenoba gadavtset shezguduli shezlobis konepirebs. Ამ პროექტის მიზანია უნაშეზღუდული ადამიანების რესოციალიზაცია, მათი შესაძლებლობების წარმოჩენა და მაქსიმალური გამოვლინება, ჩართულობა სხვადასხვა საზოგადოებრივ საქმეში, აქტიურობაში, ღონისძიებებში და მათი, როგორ გითხრათ ახლა, სრული ადაპტაცია გარემოსთან. მე მგონია მისასალმებელია, იმიტომ რომ მათო ამ ასე ვთქვათ უნაშეზღუდულ ადამიანებზე კი არ არის, აქ არის ხუცებზე, რომლებიც ჩვენ დასამწუხაროდ არიან და ყურადღებას ვერ აქცევს, ასე ვთქვათ, ვერ ჩვილებს ეხება ჩვენ დასამწუხაროდ. შემდგომში იქნება ალბათ ეს ნაბიჯი, რომ მოხუცების თავშესაფარიც გაკეთდეს. აღნიშნული ჯანდაცვის პროგრამა, როგორც 18 წლამდე, ისე 18 წლის ზემოთ მყოფი ბენეფიციარებისთვისაა გათვალისწინებული.